ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. სამეგრელოში ამ დროისთვის 300 აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია, ოკუპირებულ აფხაზეთს დღეიდან ელექტროენერგია გრაფიკით მიეწოდება. ახალ ამბებს რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში მეთია შონია გაგაცნობთ. დითოლობის გამო წალენჯიხისა და მარტვილის რაიონებში მცხოვრები აბონენტების ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება ენერგოპრო ჯორჯიას ინფორმაციით. რეგიონში ენერგომომარაგების გარეშე რჩება 300 აბონენტი. კომპანიის ბრიგადები ადგილზე არიან გასულები და გათიშულ აბონენტებს ელექტროენერგიის მიწოდება სავარაუდოდ რამდენიმე საათში უნდა აღუდგეთ, განუცხადა რადიო ათინათს ენერგოპრო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელმა ეკაურიდიამ. რაც შეეხება რეგიონის მაღალმთიან მონაკვეთს, კომპანიის თქმით, მიუხედავად ინტენსიური თოვისა, მესტეის რაიონს ელექტროენერგიას შეუფერხებლად მიეწოდება. ოკუპირებული აფხაზეთის მოსახლეობა დღეიდან ელექტროენერგიას გრაფიკით მიიღებს. ადგილობრივ მედიას ეს ინფორმაცია ჩერნომორ ენერგოს გენდირექტორმა ასლან ბასარიამ მიაწოდა. მისი ცნობით გრაფიკი 15 აპრილამდე იმოქმედებს, წინამდებ შემთხვევაში ენგურ ჰესი დატვირთვას ვერ გაუძლებს. გრაფიკის მიხედვით დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ყოველ დღე ელექტროენერგიის მიწოდება 4 საათით ჩაწყდება. მისი თქმით ენერგეტიკული კოლაფსის საფრთხე მან გამოიწვია, რომ გასული წლის ზაფხულში საქართველოს დასავლეთ ნაწილში იყო გვალვა, რის შემდგომ წყალსაცავში წყლის დონე 17 მეტრით დაიწია. დითოლობის გამო გამოწვეული ზვავსაშრობის გამო ზუგდიდი ჯვარი მესტია ლაზდირის საავტომბილო გზის 192 კილომეტრზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. საავტომბილო გზების დეპარტამენტის ცნობით ინტენსიური თოვის და ლიპყინულის გამო ზუგდიდი ჯვარი მესტია ლაზდირის საავტომბილო გზის 192 კილომეტრზე ჯვარი კალა აკრძალულია მისაბმელიანი ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით სპეცობნის გაუქმების შესახებ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ამის შესახებ პრემიერმა არასაპარლამენტო ოპოზიციის ინტერპარტიულ ჯგუფთან შეხვედრაზე თქვა, რომელზეც საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებული საკითხები იყო განხილული. ჩვენ მზად ვართ მოვისმინოთ თქვენი წინადადებები და ვიმჯელოთ ერთად განვიხილოთ ის არგუმენტები, რომლებიც თქვენ გაგვთ, ასევე მოვისმინოთ ის არგუმენტები, რომელიც ჩვენ გაგვაჩინა, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო მოლდოვაში დაკავებული კანონიერი ქურდის მინდია გორაძისთვის მეტსახელად ლავას ოღლისთვის ბრალის წარდგენას გეგმავს. როგორც შსს-ს განცხადებაში ანარქომი მიმდინარეობს მისი საქართველოში დეპორტაციის საკითხი. გორაძე 2015 წლის დეკემბერში მოლდოვის რესპუბლიკაში დააკავეს. სირიაში ისლამური სახელმწიფოს მებრძოლის ხვიჩა გობაძის მამაშვილის გარდაცვალების დეტალებზე არ საუბრობს. გობაძების ოჯახი ბათუმთან ახლოს სოფელ ახალშენში ცხოვრობენ. ისლამური სახელმწიფოს რიგებში მებრძოლი ხვიჩა გობაძის დაღუპვა საქართველოს სახელმწიფო უსიფრთხოების სამსახურში ადასტურებენ. როგორც სუსში აცხადებენ, ფლობენ ინფორმაციას, რომ გობაძე გარდაიცვალა, თუმცა სხვა დეტალებს არ აკონკრეტებენ. მისმა მეუღლემ გამოაქვეყნა სტატუსი ფეისბუქზე, სალიქა თამაზი აღნიშნავს, რომ ხვიჩა გობაძე 6-ში შეხვდება. საპარლამენტო ოპოზიცია პრეზიდენტის პარლამენტში გამოსვლაზე მთავრობის დასწრებას და დებატების ფორმატს ითხოვს. პრეზიდენტის პარლამენტში ყოველწლიური ანგარიშის წარდგენის თარიღის და ფორმატის შესახებ საგაზაფხულო სესიის ბიუროს პირველ სხდომაზე იმჯერებენ. პრეზიდენტის პარლამენტში მოსვლა არის კანონით გათვალისწინებული პროცედურა მით უმეტეს ამ რთულ ვითარებაში, რომელიც შიც დღეს ჩვენი ქვეყანა იმყოფება. მთავრობა უნდა დაეწროს კიდეც, მოისმინოს კიდეც და უნდა გააკეთოს დასკვნები იმ ვითარებაში, როცა ხალხს ასე უჭირს, აცხადებს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგი წარათელი. საპარლამენტო უმცირესობის პოზიციას იზიარებს ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. ირანის პრეზიდენტი ჰასან როჰანი 25 იანვარს იწყებს თავის პირველ ევროპულ ტურს, მაშინვეგ რაც ბირთვული გარიგება. ძალაში შევიდა პარიზსა და რომში ხუთდღიანი ვიზიტისას. პრეზიდენტთან ერთად დელეგაციაში შედიან ნავთობისა და გაზის მინისტრები და მთავრობის სხვა წარმომადგენლები. 25 იანვარს როჰანს დაგეგმილია შეხვედრა იტალიის პრეზიდენტთან, სერჯიო მატერალასთან და პრემიერ-მინისტრთან. ვიზიტის ფარგლებში ასევე დიალოგი გამართება ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. 28 იანვარს კი ირანის პრეზიდენტი პარიზს ეწოვა და მოულაპარაკებებს გამართავს პრეზიდენტ ფრანსუა ოლანდთან.
Titoloba Japoniashits qoqis mashtabit 170-amde shida aviareisia gadadebuli mteli qiris gamalobashi ukhnareks 5 adamiani sheetsira 100-amde ki dashoebulia uamindoba Japonis kuldzl amimamze sadats tovli 115 tselis gamalobashi tsels pirulat movida Japonis amindis agento tsnobit nalekida dabali temperatura Japoniashi dresats aris mosaulneli ახალი ამბავი თიეშონი მაგაცანით დროებით.